ბათუმში ველოსპორტი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი ხდება. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა დეპარტამენტის სპორტის ამსახიობის პოპულარიზაციის მიზნით სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს მართავს. დღეს ქალაქში პირველი ველოგარბენი მოეწყო. იღავი ჯანმრთელი და გამოადაგი ქვეყანას. ამ სლოგანით მოყვარულმა მრბოლელებმა ბათუმის სანაპირო ზოლი და ზღვისპირა პარკი ველოსიპედებით გაიარეს. მარათონი ტრადიციული გახდება და სეზონურად გაიმართება. 5.5 კილომეტრიანი დისტანციის დასაფარად. ასეთი სიმბოლური აღმოჩნდა სპორტული შეჯიბრის საუკეთესო მაჩვენებელი. ველომარათონის ფინიშთან პირველი დიმა დევაძე მივიდა. მოყვარული ველომრბოლელისთვის პირველი გამარჯვება და პირველი საჩუქარი ველოსპორტს უკავშირდება. პირველი იყო ჩემთვის ეს გამარჯვება და არ ვიცი ალბათ თუ ჩატარდება ღონისძიებები მივიღებ მონაწილეობას. მონაწილეობას მივიღებ და ჩავერთვები ამ სპორტული და მადლობას გადავხდი სპორტის ქვეყანას. მომდევნო ტურნირში ახალი ველოსიპედით იასპარესებს ნატო ვასაძეც. მან ქალთაშორის საუკეთესო შედეგი აჩვენა. სამუელ ამამჟიანი 60-მდე ასაკობრივ ჯგუფში, ნიკოლოზ ქემხაძე კი ასაკოვან სპორტმეთა კატეგორიაში საუკეთესოდ დასახელდნენ. გამარჯვებას ველოდინმეთქი რომ ვთქვა, დარწმუნებული ვიყავი, მაგრამ შემოთავაზება იყო ძალიან მოულოდნელი, იმიტომ რომ აი რა ვიცი აბა ისეთნაირად იყო რომ აი ველოსპორტი არ მეგონა თუ ამ დონეზე აჭარაში ყურადღებას მიაქცევდნენ და ძალიან დიდი პირიქით მადლობელი ვარ. იყვნენ ისეთებიც, რომლებიც სპორტულ კარიერას ახლა იწყებენ, თუმცა ველომარათონს ყავდა მონაწილეები, რომლებისთვისაც ტურნირში გამარჯვებაც და პრიზიც რიგითი იყო. 80 წლის რომან კაჭარავას მოგება და აღიარება ველოსპორტის მოყვარულთა წრეში უკვე წლები აქვს. მე საერთოდ ყოველთვის ამ ბულვარში ვსეირნობდი, რამოდენიმე წელია სულ ამ ველოსიპედი დავდივარ. და მიხარია რომ დღეს ამ ახალგაზრდებთან ერთად რო ვარ და მონაწილეობას ვღებულობ. ძალაც გამაჩნია და საერთოდ ვცხოვრობ ჯანმრთელი სულით და ვცდილობ რომ რაც შეიძლება დიდხანს ვიცოცხლო. ღონისძიების დაწყებამდე თამარის დასახლებაში სპეციალურ ველოტრასაზე პროფესიონალი სპორტსმენების საჩვენებელი გარბენი გაიმართა. ახალი ველოტრასის ეს მონაკვეთი პროფესიონალებმა კიდევ ერთხელ გამოსცადეს. ამბობენ, რომ ახალი გამარჯვებებისთვის სპორტის ამსახიობის მიმდევრებს ახალი გამოწვევები აქვთ. ველოსპორტის დადებით ის არის, რომ ყველა ორგანიზმი მუშაობს. საერთოდ ექიმი ურჩევს ავანტყოფ ადამიანებს, როდესაც იყიდეთ ველოსიპედი, ივარჯიშეთ და ყველაზე კარგი სპორტი არის ცურვა, მძლეოსნობა ჯანმრთელებისთვის. ცურვა, მძლეოსნობა, ცხენოსნობა და ველოსპორტი. მე მაგალითად ძალიან მომწონს ეს სპორტი, უკვე 7 წელი ამითა ვარ დაკავებული და კაი შედეგსაც ვაჩვენებ. ყველა წარმატებებს მაქვს, მაგრამ უფრო და უფრო მინდა რომ ევროპის ჩემპიონატზე მოვხვდეთ. ბათუმში პირველი ველოგარბენი აჭარის სპორტის ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტის და ბათუმის მერიის ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილების ორგანიზებით ჩატარდა. იყავი ჯანმრთელი და გამოადექი ქვეყანას. ამ სლოგანით ველომარათონში 200-მდე მოყვარული ველომრბოლელი ჩაება. მოყვარულმა სპორტსმენებმა სტარტი ბათუმის ზღვისპირა პარკში აიღეს. ტურნირის მონაწილეობა ბათუმის ახალი ბულვარის მიმართულებით. სანაპირო ზოლის გასწრებ 5 კილომეტრიანი დისტანცია დაფარეს. გამარჯვებულები დავაჯილდოთ, ვისურვებთ წარმატებები და მომემზადებით მომავალი ველო გარბენისათვის, რომელიც ხელშეუწყოს და დაეხმარება ჩვენს ახალგაზრდებს იმისთვის, რომ იყვნენ ჯანმრთელები, იცხოვრონ ასახი ცხოვრების წესით და გამოადგენ საკუთარ ქვეყანას. გიორგი ნადირაძეს ვამზადებთ, რომ ლონდონის ოლიმპიადაზე მიიღოს მონაწილეობა და ამ ღონისძიებას კონკრეტულად ისაკ, რომ მოვიზიდოთ ახალგაზრდები, ჩაეწერონ სექციაში, შეიყვანონ ველოსპორტი, განავითარონ თავისი თავი და ველოსპორტში მიიღონ შემდგომში მონაწილეობა. აჭარას ველოსპორტში წარმატებული პერიოდი წლების წინ ჰქონდა. მაშინ როცა რეგიონ სხვადასხვა ტურნირისა და რანგის პრიზიორებთან ერთად ევროპის ჩემპიონები ხავდა. დღეს კი სპორტსმენები, მათი გულშემატკივრები და ველოსპორტის მესვეურები ახალი გამარჯვებების მოლოდინში მთავარი მიზნის მისაღწევად სტარტს ერთად იღებენ.